ბათუმის მონაგარი. მონაგარი, ხო. მონარჩენი, რა ვიცი. ჩვენი კლუბის პირველი გასვლითი შეხვედრა გქონდა ბათუმში. Yes. ერთი თვის წინ დაახლოებით. როდის უყურებთ ახლა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 2024 წლის 2024 წლის ივლისში. ხო, ივლისში და ძალიან მაგარი ბოთლი გამოგიგზავნა, გამომაყოლა ხელს ჩასაწერად ჩვენმა გუჩიმ დავით გუჩიმ. ეს არის Springbank 12 წლიანი კასრის სიძლიერე, ძალიან იშვიათი Springbank-ი, რომელიც არის დაძულებული როგორ 60-40-ზე არის, 60% ბურბონია, 40% შერი, ანუ ის არის მერიჯია რა. მერიჯი, ხო. კი. ხო, და დავით ველიჯანა მევანჭედია და ვისკის მოყოლთა კლუბს უყურებთ, ხო, დაგვაუწყდათ. აი, ეგეც უნდა გვეთქვა Springbank-ი, ეს Springbank-ი ჩემს თვალსაწიერზე ბელჯერ მოხდა, მაგრამ ნუ არ ჩამოვარდნია მისი გასინჯვის ბედნიერება არასდროს და მადლობა კიდევ ერთხელ დავითას ამისთვის და მაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ ნუ დონეა რა Springbank-ი მოდი აღიაროთ, მითუმეტეს კასრის სიძლიერე 54.1°C გრადუსი აღარ მოყვებით Springbank-ზე და რეგიონზე და რაღაცებზე, ძირითადად ეხლა თვითონ მიმოხილვის დროს შეიძლება 1-2 წუთი გავიხსენოთ მისი პროფილი, მაგრამ ეს ბოთლი არის ისეთი Springbank-ი, ისედაც არ არის აფი, მაგრამ ესეც წაუძვირებს, თან წინა წლის ბოთლი არის 2023-ის არის ეს 24-ის არის გამოსული და ისიც გაიძვირია 52-ის ფარგლებში არის თუნდაც შეო და ეს რახან წინა 23-ის არის კიდე უფრო ძვირად არის და ანუ აძნელად საშუალია რა და ასე რომ მე როგორც მივხედავდი იმისთვის ძალიან კეთილ განწყობით მიუდექი ამ ამბავს და ძალიან მაინტერესებს ამის გასინჯვა აი ერთი სული მაქვს რამე პატარა ნაკლი უყურო რომ მოვახჩო და ვაგინო როგორც ვიცი ხოლმე ხო იმიტომ რომ ვისკი როგორც 200 ევროზე მეტი იმას ნაკლი არ უნდა კონდეს 200 ევროზე მეტი ანუ 200 მეტი 200 ევრო თუ იშოვე კიდე გაგიმართლა იმიტომ რომ 300 400 და ზოგან 500 ევროზე ის და უფრო მეტად შეიძლება რომ შეგვიძლია ცოტა შევხედოთ ხერი ხო იცი არის ჩეულებრივი 12-იან Springbank-ი ძნელი საშოვარი ხდება ხოლმე რაღაც პერიოდები ხო სტანდარტული ყველაზე აფიან რეინჯი რაც აქვს ხო და ეხა ესეთი ცედიშენები გასრის სიძლიერის და რაღაცა ძნელია რა ცოტას უშვებენ და შესაბამისად არის თორე ჩვენ რო ვაპარაკოთ ხომ იცი 2008 წლის ბოთლია და ძნელად შოვი და 2000 წლის ბოთლია ამ ჩვენ შემთხვევაში წინა წლის ბოთლზე ვაპარაკოთ ძნელად საშოვარია Springbank-ზე ადრე ჩვენ საუბრობდით რომ ხელოვნურად ხდება ეს ლიმიტირებულობის შექმნა რა შეიძლება ჩალიჩობენ მაგრამ რეალურადაც რავი აბა რა შვები მაგავენ ამ ბოთლებს კაცო ხო უშვებენ ბაზარზე ხო და მე ჩვენი მეგობრები ხო იყვნენ ჩვენი კლუბელებიც Springbank-ის დისტილერიაში და იქიდან დაახლოებით იგივე სტილის ინფორმაცია ჩამოიწერეს ხო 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 ვერ Springbank-ის დისტილერიაში ვერ შოულობდნენ კარლ Springbank-ს 12 წლიან 10 წლიან შოულობდნენ ხო მაგრამ კარლ Springbank-ს 24 წლიან რაღაცა ვერ შოულობდნენ რომ ეყიდათ რა და რაღაცა ხელოვნურია რა შეიძლება აი როგორ შეიძლება ეგეც ცოტა ქონდეს ახლა ბიჭო ის ხო ბიზნესია და რა ვიცი რატომ უნდა დამალოს ეს ბოთლები აბა თავის არ და ჩაკეტილია და არუშებს ფასწორზე ცოტა შუშებს ესე ხო მე ბრუნვა ნაკლები აქვს და რავი რა შე არ ვიცი მე ამ მარკეტინგულ რაღაცებში ესე ვერ ვირკვევი შეიძლება მართლა რაღაცას ჩარიჩობენ ამორიცხული არ არის მაგრამ ნუ ფაქტია რომ ასე Springbank-ი არის ყოველთვის საშოვარი რა და მითუმეტეს კარგფასად საშოვარია რა ძალიან რა და მომთან კარგია ეხლა მაინდამაც ვერ უბრაზდები ამის გამო კარგია ცუნის პრემიერი მე არ დამილებია რა ვიცი აბა ნახოთ ეხლა 500 ევროს თუ შეისუნთქავ ხო თა 500 არ ვიცი გაშინებთ ეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში 200-დან ზევით მოდი ესე ვთქვათ რა 200-დან ზევით 500 აო დავიწყოთ რა რა სერჩი ის დახვეწილია მე უფრო დარბილებას ვისურვებდი მაგრამ იცი რა, ეს არის ხერეს დომინანტია, მიუხედავად 40%-ის. ხო და აი ახლა ნახე, შენ ხო ახლა პირველად სუნავ ამას. და ნახეთ რამდენია დარჩენილი და უკვე кайხნის გახსნილია რა. ხო და მე რო ეს ბათუმში აშენ ახალ გახსნილს დაიე. ბათუმში რო ახალი გახსნილი დავლიე, შენ რო თქვი ახლა შერი დომინანტიაო, იქ გაცილებით დომინანტი იყო, იმიტომ რომ მე უნდა მეთქვა რომ ცოტა ბურბონი დაეთყო. აა შეიძლება დაეთქვა ხო მაგრამ აქეთ მე არ ვიცი უფრო გაცილებით ხო ჩამკობალი და ტკბილი რაღაცა ხო შეიძლება შეიძლება მაგრამ ეხლაც კი განიავებულზეც კი მივხვდი რა სამო ანუ უფრო დომინანტი იყო ხერეს ბურბონი საერთოდ არ იგზნობოდა და ეხლა აქ ბურბონის კასა იგზნობა მაგრამ ნუ ახლა დომინანტი ხერესია მაინც წინ არის უფრო გამოწეული აუ ძალიან კაია მოკლედ პირველი რაც უნდა თქვა Springbank-ის პროფილი შენარჩუნებული არის აქ უბრალოდ ცოტა მაღალი გრადუსის გამო გაბნევს და ოდნა მეტი სპირტუოზულობა არ მიყვარს ეს სიტყვა რაღაცნაირი მაზალო სიტყვა ცხვირზე რა ხდება სხვანაირად აღიქვამ ბუკეტს, მაგრამ პრინციპში უკან რასაც აღიქვამ Springbank-ის პროფილი რა არის Springbank-ის პროფილი მოდი მაგრამ მაგასაც ვიტყვი იმ ხელესის თუ გაჩნია როგორც არის გაკეთებული იმ სიტკბოებთან ერთად და ხილის
ხილის მიქს სიტკბოებთან ერთად დამატებული ეს ოდნავ მლაშე ესა სპრინგმექის მახასიათებელი რა მინერალების ოჯახითონ მლაშე სიმლაშე ოდნავ რა თითქოს აი ვისაც ძალიან არ უყვარს ვასოს მოვიკითხავ ჩვენს მეგობარს აქედან შებოლილი ვისკი ვისაც არ უყვარს და უბრალოდ რომ ერთი კვირის წინ გაიარო შებოლილ ვისკისთან ერთი კვირის მერე გეტყვის რომ ეს ვისკი შებოლილიაო ესე ერთი კვირის მერე გაიარო ადამიანთან რომელიც შებოლილი ვისკი დაარია აი ეგეთისთვის შებოლვა ძაახ რაღაც შებოლვაც ხო ეგეთი ადამიანისთვის ანუ ეს აი ოდნავი თითქოს შებოლვა რომელიც არანაირ შებოლილი ვისკად არ აქცევს ამას შეგრძნებით უბრალოდ და აი ეს მინერალების და სიმლაშის სუნი პლუს რა თქმა უნდა ბაზა სიტყვები რაც სპრინგბენკის მახასიათებელი არის ერთად ეს ყველაფერი აქ არის ხერესი დომინანტია. კი. და აი მიუხედავთ იმისა, რომ სპრინგმექსაც აქვს ეს მინერალები და ნუ კემბელთაუნში მეორე არის გლენსკოშა, ხო? და გლენსკოშაც, ანუ ეთქობა სპრინგმექსის დამახასიათებელი ეს მინერალები და რაღაც, მაგრამ იმათი ეს მინერალები არ მომწონს. ყოველთვის ახლობლად რომ გლენსკოშა არ მომწონს. და აი სპრინგმექსი მომწონს რა. რაღაცა თავისებური აქვს. არა მარტო ხო, ნუ კაი, სპრინგმექსზე ვილაპარაკო სპრინგმექსზე. კაი, სპრინგმექსზე დავაუბრეთ. არასწორად გადავერთე, ცუდი გადარჩა გავაკეთე. კაი, მოდი რომ დავშალოთ ახლა ყველაზე მეტად ახლა აქ ხელესის ქიშმიშებთან ერთად დომინირებს ძალიან მაღალ დონეზე ჩემთვის თხილები, ნუში და თხილოვანია რაღაცა. თუნდაც აი ქართული თხილის ჩვენ მე ძალიან მიყვარს ეს თეთრად კარგად გაფსვინ პატრა პაკეტებს შეიძლება კიდევ ძვირი გიამარა. აი რო ღეჭავდა პირში რო გაფიქრე. ახ რაღაც აი ზეთოვანი თხილი. ხო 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 აი სუნი. ნუში სუნი არის ჩემთვის და პორტოხალი არის ოხრა. ოხრაც თუ არ მეჩვენება რა მე. ხო და აი ესენი ახლა ჩემთვის ახლა გაჩნდა რა რას ვიდეოზე. პორტოხალი არის ოღონდისა ზესტს რას ვეძახი. ქერქის მომწარო პორტოხალი. ქერქი რო ჩაღეჭო აი ეგ. ხო. უბრალოდ პორტოხალის ნაჭერი ქერქიანად რო ჩაღეჭო. აი სუ სხვა გემოსგაზე ზაამაგარი სხვადასხვაა. კარგი პორტოხალი თუ არის, მარტო იმას გულს მირჩევნია ცოტა ქერქის გამოყვეს ხოლმე რაღაცას აძლევს რა. ზეთოვანია ეს ქერქი ძალიან. და აი ძალიან დიდი სხვაობა არის. თავიდან ეს არაფერი არ იყო, თავიდან იყო მძიმე, აი ქიშმიშს რო ვიძახი ხოლმე და ეს ქრისმას კი ეს ყველა. აი ესენი იყო და ეხლა სიმართლე მითხარი, ახალგაზრდა მიჯობა თუ ეჯობია, რომელი პრო გიჩევნია? არა, ახალგაზრდა მიჯობა. იჯობდა. ის უფრო სხვა იყო და სკელი იყო, ხო, ცხვირზე. ვისაც შერი უყვარს, შერის კასრი ვისაც უყვარს, უბრალოდ იმისთვის ახალგაზრდა მარ, ჩემ მე ძაამ სიამონებს ამის მე. ეს ჩემთვის იმის მერე ბურბონისკენ მიდის, ბურბონის კასრისკენ. და მე რო ახლა შენსავით პირველად გამესენჯა, შეიძლება მეთქვა რომ კი, მაგარი მძიმე შერია. ხო. ხო. აი ეს პორტოხლის და ამის რა ქვია, ნუშის, პორტოხლის, ქიშმიშის ერთობლიობა კიდე რასთან ერთად? კარამელი, არ ვიცი რაღაცა კიდე, რაღაცა აი რაც ძალიან კარგს უნს მაძლევს ახლა მე და არ ვარ დარწმუნებული რომ უფრო მეტად შერი ბომბის ბუკეტი მომეწონებოდა თუ არა. შეიძლება ის უფრო მომწონებოდა რა, შენ კი მეუბნები ისო, მაგრამ ეს საინტერესოა. შერი მძიმე შერი ბომბები ხო ვიცით? მრავალფეროვანია უფრო. ხო და ეს კაი საინტერესოა, კარგია, მრავალფეროვანია. ის უფრო ერთფეროვანია, შერას მიხსნი, ოღონდ შეიძლება იქაც რაღაცები იყო, ეხა მასე ედრადორების ჩაგვიწერია და ამძიმე ხერესები, მაგრამ ისეთი სასწაულები იყო ხოლმე რომ კობას დამსახურებით. რომ იქაც გვიპოვია ვერიტყვი რომ რაღაცა აუ არ მინდა რომ ეხა შერი ბომბი იყოს. რო არ არგინა თუ კარგია, მაგრამ ეს ძალიან საინტერესოა ჩემ. ძალიან კარგია. გასინჯოთ. და როგანიამ და კიდე კარგი წამოვიდა. წავიდა. აბა. ოუ. უი, გემოზე ძალიან კაია. უკეთესი რა გამოაშრო. უკეთესი გახდა ვიდრე იყო გემოზე. აი ეს რაღაცა მინერალები წამოვიდა, ის შერი ჩაკარგულია და მინერალები წამოვიდა. არალი ჩაკარგული, ჩემს კიდევ რა კიდე მეტი იყო უფრო კაცო. ბევრი ახალი ეს. სამძიმე შერი იყო. აუ, არა, ჩვენ თავიდან სხვადასხვაშორის თქვით წყალი ხوار გაურგეთ და რახან 60 არ იყო და 59 იყო. არა, მაგრამ ეს აიტანს რა ძალიან სქელია. კი. აუ ძალიან ზეთოვანია და აუ რაკან სიცხარი აქვს. მაგარი ვისკია რა. აუ სასწაული ვისკია. აი უბრალოდ წარმოუდგენა ძალიან კარგია რა. აი ახლა რო ლაპარაკობ, სიტყვები დარჩა. რო ლაპარაკობ რამდენი ევრო ბიჭო სპარკლინგარი. გაზიან ახლა დატოვა რაღაც ბოლოს. კარგი გაზიან სასმელს რო დალევდა ფინიში და ის სპარკინგ სასმელი რო ფინიში გიტოვებს იმის შუშხונה ფინიში დატოვა. აუ რა კარგია. რამდენად შეაფასებდი ახლა ევროებში ამ ბოთლს გამოს? ბიჭო არ ვიცი რავი ახლა. აი რამდენი უნდა იყოს რო შენი აზრით რო მაღაზიაში დაგხვდეს ეს ბოთლი და რა უნდა ღირდეს რო იყიდო? აა 200 250 რა ახლა იმის ზევით თქვენ ამედანია რა 300 400 ევრო აი
მე ზოგადად ეგეთი ტიპი ვარ, აკნა პროლეტარი ვარ. არ მივესალმები ხოლმე რაღაცა დიდ ფასებს და თან ეს ფასები ძალიან ისეთ შეფარდებითი არა. მე ხოჩი ყველა ფას ვამბობთ ხოლმე ჩვენი ჯიბიდან გამომდინარე და რავი ეს ჯიბე ძალიან ისეთი არა. ზოგს ვიწრო აქვს, ზოგს ცოტა განიერი და ვიღაცისთვის შეიძლება იყოს რომ 400-250 ევრო გამიჭirdება, მაგრამ ხო, ჩემთვის რავი 200-250 ევრო, რაც რეალურად მაინც თუ ცოტას გაიჭირო ბიშოვი რა ამ ფასად რა. ნუ ახალბოთ მაინც შეშოვე 224-ს მაინც შეშოვე 150 ევრო შეშოვე. ხო, დიდი ხვაობა არის. ხო, არ იქნება ძალიან დიდი ხვაობა. ხარ შეიძლება აჯობოს ახალბოთ. რას გაიგე ხო, მაგას. ხო, რა. ასე რომ აბსოლუტურად ღირს რა. მოდი ჩავთვალოთ რომ 150-დან იწყება ამის ფასი, თუ წინა წლების გინდათ, უფრო მეტი უნდა გადაიხადოთ, მაგრამ 150-დან 200-მდე 224-ის ბოთს შეშოვით და ყველა ევროცენტი გამართლებული იქნება მაგაში მიცემული როგორც მე მიყვარს ხოლმე ამის თქმა. იმიტომ ძალიან სუყევის კი არის. ფინიში ძალიან გზელი არა აქვს სხვათა შორის. საშუალოზე ცოტა მეტი არა. გზელს ვერ იტყვი. გემოები უხრება, მაგრამ აი ზეთონება რჩება. ზეთონება რჩება, ხო, კი. ოღონდ გემოს გარეთ. ყოველ ამიტომ ეხა პირში კიდე მაქვს რა. არა, ნუ საოცრება არა. კაია, ძალიან კაია. ძალიან კარგია. მადლობა დავითს, ჩვენს გუჩის, ჩვენს ბათუმის სექტას, ხო? ბათუმის ფილიალს. ფილიალი ჯუბე თუ სექტა. ბიჭო, ა, ხო, არა, სექტანო მოწოს რაღაცნაირი სახელია. ფილიალიც ისეთია რა. არ კაი, მოიეგ მე მოიფიქროთ. ეხა დავფიქრე რა ზეიცი, ჩეულებრივი 18 წლიანიც ხო, რავი. ჩეულებრივი 10-იანია. ა, ხო, ჩეულებრივი 10-იანი. ისიც ხო, რო არის შოვება, ცოტა overpriced არის, ხო, 80 ევრო გირს ხა ზოგან და ასე. ხო და როგორ შეიძლება რომ ჩეულებრივი 10-იანი ვისკი იყოს აი ტაციაობა იყოს და ვიღაცამ დამასტრო იყიდა და მაღაზიაში აღარ აი როგორ შეიძლება ხო და კია кай ვისკი მარა ხშიად არის ამას და ეხა იმაში თუ ვიღაცა 80 ევრო სიხდით ამაში 200 ევრო უნდა გადაიხადო რა ხო არა ეხლა ორჯერ მეტი ორჯერ კარგი ნამდვილად არის მაგას ვამბობ რა ასე რომ გამართლებულია მისი ფასიც მთლიანად რა ძალიან კარგი ვისკია გამოიწერეთ არხი გაწეროთ Facebook ჯგუფში ვისკის მოყოლთა კლუბი